მადლობელი ვარ. ისეთი მადლობელი ვარ, რომ თითქოს საკუთარმა ნათესაობამ ხელი გამიმართა. დალოცვილები იყავით და გაიხარეთ და იბედნიერეთ. და ხვავი და ბარაქა გქონიყოთ. ღმერთი იყოს თქვენი მფარველი, სადაც წახვიდეთ და წამოხვიდეთ, სულ გამარჯვებულები იარეთ. შენოვეცკის ფონდის მეგობრებს დიდ მადლობას ვუხდი. და ვინც გვერდით ედგა, საქართველო იქნებოდა თუ მსოფლიოში მყოფი ადამიანები. მადლობა ჩემო ძვირფასებო, ახლა გავხსნი და ვნახავ თქვენ მორთმეულ საჩუქრებს. ტაფები ძალიან გამეხარდა, მართლა ერთი ტაფა მქონდა და რაღაცა ძველი. მადლობა გრანიტის ქვაბისთვის და პატარა სარძევე, რომელიც შეგიძლიათ ცოტა ოდენი საჭმელი გაიკეთოთ თუნდაც. შეგიძლია მანიკა შემოხარშო, რძის ფლავი გააკეთო. მოხვალ ჯანზე, ღონეზე. წვალობდი მაცივარი რო არ მქონდა და ახლა მაქვს. ვიქნები გემრიელად. აგერა ყველი, აგერა სოსისები. ყოველთვის ხომ მოგვდიოდა ტელევიზორზე ჩხუბი? კი. ახლა მაინც აღარ მოგვიგო ხო. ჩხუბი, ფერე მაირია. ქარმა დაუბერა და ანტენა გადაგვიგდო. ან მობილურში რო უყურებთ რაღაც. ბევრჯერ ყოფილა ვალი რო შვილო. გვტიებია და კი. ხო და აი აგვისრულა. იყავით შვილო დალოცვილები. ისეთი დალოცვილები იყავით, რომ ყველა ადამიანი გაჭირვებულ ადამიანს კი არა, დალხენილ ადამიანსაც კი უხაროდეს. მესაჭიროება პლაშატკა რო გაკეთდეს და დანგრეული რო არის. მესაჭიროება კედლები რო დანგრეულია და ჭერი კიდე შესაკეთებელია. მე მეშინია რომ ის პატივისცემით მორთმეული რაც არის, ის არ გამიფუჭდეს. მესაჭიროება ბავშვის მიმართ მკურნალობა. ტონოგრაფიას ვითხოვ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.